ვაზიანის მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის ბაზაზე საქართველოს შეიარაღებული ძალების დაარსებიდან 25 წლისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება გაიმართა. თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა ეს დღე მთელს საქართველოს მიულოცა და აღნიშნა, რომ ქართული ჯარი ზუსტად ქართული სახელმწიფოს ხნისა. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართეს საქართველოს პრეზიდენტმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და თავდაცვის მინისტრმა. ოცდახუთი წლის წინ, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ გავხდით დამოუკიდებლები და როდესაც დავიწყეთ ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღდგენა და შექმნა ხელახლა, ჩვენ გადავდგით მთავარი და სწორი ნაბიჯი, დავიწყეთ ძლიერი შეიარაღებული ძალების შექმნა. თქვენ აძლიერებთ ჩვენი ქვეყნის იმიჯს, გლობალურ სტაბილურობას და წინ წევთ ჩვენ ქვეყანას სხვადასხვა ბრძოლის ველებზე. ქართველი ხალხის სახელით მინდა მადლობა გითხრათ ამ სამსახურისთვის.